მოგესალმებით, მეგობრებო. კარმული ასტროლოგიის და ეზოთერული ასტროლოგიის მნიშვნელოვანი კვლევის შედეგები მინდა ჩაგიწეროთ. ფაქტიურად 10 წლის წინ გავედი ამ თემაზე ახლა, რასაც მოგიყვებით და ძალიან ბევრი წელი ვამუშავებდი პრაქტიკაშიც ამ თეორიას, ესე რომ ვთქვათ, რომელიც ბევრ წყაროშიც გარკვრით არის ამაზე საუბარი, თუმცა აი რომ ჩავეძიე და ჩავღმავდი ნამდვილად რეალურ შედეგებამდე გავედი, ესე რომ ვთქვათ. დღეს მინდა გისაუბროთ სელენა ლილიტის შესახებ, ოღონდ უფრო ეზოთერული კუთხით, მოდით ესე ვთქვათ, უფრო ლილიტის სასარგებლო ენერგიებზე, რა აქვს მას ცოტა დუალური სამყაროდან, რო გითხრათ, პოზიტიური ენერგია ჩვენთვის, რისთვის გვჭირდება, მოდით ესე ვთქვათ, შალმთვარის, ანუ ლილიტის ენერგია დავიჭიროთ ჩვენში. საერთოდ არის ფსიქოლოგიაშიც მეორადი სარგებლის თემა. აი დაახლოებით ამ დაგვარი სქემა მითხა შემოგთავაზოთ, როცა ქვეცნობიერში ვთქვათ ვიკვლევდი, მეც მაგალითად ჩემ პირად პრაქტიკებშიც და თვითონ სელენა ლილიტის ღერძზე რო გავდიოდით, თუნდაც ფსიქოლოგიურად, თუნდაც ჰიპნოთერაპიულად, სულ ერთი სქემა ხდება, თუნდაც ჯგუფურ თერაპიებს როცა ვატარებ ხოლმე, ფაქტიურად იქაც გავდივართ უმეტესად სელენა ლილიტის ღერძზე და ლილიტი როგორც დამცავი ენერგია, აი ესე წარმოგვიდგება ხოლმე. ეხლა ესე იგი, როგორ მინდა ჩამოგიშალოთ ეს თემა? ანუ ქვეცნობიერში შავმთვარის ენერგია ეს, ნუ ეზოთერულად ცოტა სხვა დატვირთვა აქვს, კლასიკური ლიტერატურაში ეს არის შავი ენერგია, ეს არის ეშმაკის ენერგია, ეს არის ბოროტება ჩვენში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი კიდე უფრო ხრმად თუ ჩავალთ, ანუ არის რაღაც დონეზე ეს ბოროტების მომტანი ხანდახან, განსაკუთრებით პოლიტიკურ სივრცეს თუ შევხედავთ ხოლმე, ან გარშემო მაგალითად პარტნიორულ ურთიერთობაში თუ არის რაღაც მძიმე პირადი ურთიერთობები, ყოველთვის პარტნიორის შავ მთვარეს ვაწყდებით. დაუმუშავებელს ესევე წახით ხოლმე, გაუცნობიერებელს, ანუ რა თქმა უნდა ის პლუს ტრავმის მომტანი არის, თუმცა ასევე ჩვენი ლილიტი პარტნიორისთვის ტრავმის მომტანი არის. ჩვენი ლილიტი ჩვენი შვილებისთვის არის ტრავმის მომტანი, სერიოზული ტრავმების ამკიდებელი, მოდით ესე ვთქვათ, და ჩვენი მშობლების შავმთვარეები იყო ჩვენთვის სერიოზული ტრავმის მომტანი. ეს აი ესე გარედან რო შევხედავთ რეალურ შედეგებზე. მაგრამ კიდე უფრო ხმად ქვეცნობიერში რო ჩავიდეთ, შავმთვარეს აქვს ძალიან სერიოზული დამცავი ფუნქცია. დაგვიცვას, მოდით, ესე მარტივად რო გითხრათ სელენასგან. ახლა გიხსნით აქ რაში არის საქმე. ფარველი ანგელოზის იდეა, თვითონ სელენას იდეა, ხო? აი კიდე უფრო ხმად რო ჩავყვეთ, ფაქტიურად ეს არის კონტაქტი სამყაროსთან, ცდელობა კონტაქტის სამყაროს ჭეშმარიტებებთან. ყველას თავისი სელენას ზონაში აქვს ის ენერგია, რის ის ჯერა მას, რაც არის ღვთიური მასში, მოდით ესე ვთქვათ. ოღონდ ეს არ ნიშნავს, რომ პირდაპირ ღმერთია მასში, თუმცა ეს არის ის, რაც სულმა გამოიარა ყველაზე ნათელი გამოცდილებით, ეზოთერული ასტროლოგიით რო შევხედოთ, ახლა ღრმა კარმული ასტროლოგიით რო შევხედოთ, სულის ნათელი ინკარნაციული გამოცდილება, სულის ნათელი თვისებები, სულის ნაპერწკალი, რომელზეც განვითარდა მერე ეს ნათელი ინკარნაციები, ხო? აი საბოლოოდ, აი სულს რაც აქვს მთავარი ენერგია, სუფთა ნათელი ენერგია. შემდეგ როცა განვითარდა ეს ინკარნაციები, ვთქვათ, ხო, ნათელი კარმის, ხო? ქვეცნობიერ დონეზე სული ეჯაჭვება ამ ნათელ ენერგიას. ანუ იმ ზონაში ის ყველაზე კომფორტულად და ყველაზე კარგად გრძნობს თავს. ის ატარებს იმ იდეალებს, ოღონ ძალიან ღრმა ქვეცნობიერად. ჩვენ ახლა მეძავენც ამას ვერ ხვდებით ხოლმე. და შემდგომ ეს სელენას ენერგია უფრო კარგად ჩანდა უფრო მაღალ ვიბრაციულ სამყაროებში, მოდით ესე რომ ვთქვათ, მაღალ ინკარნაციულ გამოცდილებებში. აი ეს ხშირად მომყავს ხოლმე მაგალითი ჟანა დარკის შემთხვევა, როცა სელენა მორიელში ყავდა ჟანა დარკს და ის ფაქტიურად ომში ჩაება, ეზოთერული რაღაც მისტიური თავის სამყაროთი და აიღო ის ტვირთი, ვთქვათ, და გამარჯვებები მოაპოვებინა თავის ჯარს, ხო? აი ეს არის სელენას უმაღლესი გამობინება.
აქ არ არის ის ეგოიზმი, აქ არ არის ის რაღაც ნეგატივი, პირიქით ეს არის ის, რომ სამყაროც ეხმარება გვერდში, რაღაც ნათელი ძალების დავალებას როცა ვასრულებთ, ხომ? და ყველას გვაქვს ეს, რომ ოდესღაც მოგვიწევს ამ ნათელი დავალების შესრულება. ფაქტიურად ელენა ეს არის სამყაროსთან გარიგება, რომ მე თუ რაღაც კარგი თვისება მაქვს, მე შემიძლია მოუტანო სიკეთე გარემოს, ხო, სამყაროს. ვემსახურო ხვებს, აი სელენას აქვს ეს ენერგია, უნდა ვემსახურო იდეალებს, ვემსახურო მაღალ ძალებს და მაღალ იერარქიებს, ხო, თავის მიზნების შესრულებაში. ჩვენ ეს მისია გვაქვს ყოველთვის და არ ნიშნავს, რომ ყოველთვის ამას ვეყენებთ. აი როდესაც მოვდივართ უკვე იმ ინკარნაციაში, როდესაც სელენას ინკარნაცია კი არ არის, უკვე ლილიტის ინკარნაცია გვაქვს შესასრულებელი, ხა ჯერ ერთ ნაწილს გიყვებით. აი აქ უკვე ვაგვარებთ პირად ნეგატიურ პრობლემებს, ვეჯახებით ფაქტიურად არა სამყაროს იდეებს, რომ რაღაც ის მომსახუროთ, არამედ ჩვენს პირად პრობლემებს. აი უმეტესად ადამიანებს, ხა დედამიწის მასშტაბით რომ შევხედოთ, უმეტესად ადამიანები მოვდივართ დედამიწაზე ლილიტის ინკარნაციისთვის, ლილიტის დასამუშავებლად, ესე რომ ვთქვათ, ხო? აი ძალიან ისე მარტივად რომ მოგიყვეთ, სანამ ქვევით ჩავალ, უფრო ღრმა ქვეცნობიერში. და ამდენი პრობლემები, ამდენი ნეგატივი ამიტომაც ხდება დედამიწაზე, ხო? რომ უმეტესად ჩვენ ლილიტის ენერგიას ვიყენებთ მაქსიმალურად. ლილიტის ენერგია ეს უფრო მიწიერი, უფრო ეგოცენტრული ენერგია არის, აი ზევიდან რომ დავხედოთ. და აი თუნდაც ნებისმიერ ისეც რომ შევხედოთ ნეგატიურ ფიგურას თუნდაც, ხო? ყოველთვის ლილიძე ვზი ვართო ვამბობთ ხოლმე. ან თუნდაც ჩვენ რაღაც სერიოზული ტრავმები გვაქვს, სერიოზული შიშები გვაქვს რაღაცაში, ან სერიოზულად ეგოიზმს ვავლენთ რაღაცაში, ან დესტრუქციას ვავლენთ რაღაცაში, ეს ყოველთვის ლილიტური ენერგია არის, მთელი პლანეტებით უკვე აშხერებული, ესე რომ ვთქვათ, ხო? მაგრამ მთავარი ენერგია მაინც ლილიტის ენერგია. ოღონდ უფრო ღრმად რო ჩავიდეთ, ეს ყოველთვის სელენასთან არის დაკავშირებული. ლილიტზე რო გავდივართ, ყოველთვის მერე სელენასე გავდივართ. ანუ პირველ წყარო ეს წლების განმავლობაში ვიწახდი ამას, პირველ წყარო ეს არის სელენა. სელენას გამო მივიღეთ ლილიტი და ეხლა აგიხსნით თვითონ სქემას როგორ არის. ანუ ის ნათელი ენერგია, ვთქვათ, რაც უნდა გამოვავლინოთ სიტყვაზე. ეს არის, აი, როგორი ენერგია, იცით? აი წარმოიდგინეთ, აი დოსტოევსკი რო ავიღოთ, ხო, სელენა ყავდა ტყუპებში და შანფარე მორიელში ყავდა, ხო? მას ჰქონდა ძალიან კარგი ანალიტიკური უნარები. ერთ შეხედვით ძალიან ღრმად აზროვნე ადამიანი იყო საკმაოდ, მაგრამ მორიელში იყო გადასული ფაქტიურად, ეს იყო ცოტა ძიმე ხასიათის ადამიანი. ეს ერთ-ერთი ძალიან ცოტა ისე დაბალდონეს ვეძახით ხოლმე ლიტ მორიელის ძიმე დრამატული პიროვნებები, რაღაცა ის რომ აქვს ქვეყნის დარდი ყოველას გასამართლება რომ უნდათ, ხო, რაღაც ისუდია, ისუდია, ისუდია. დოსტოევსკიმ ძალიან კარგად გამოიყენა აი ამ ენერგიის სინთეზი. ჩაუღრმავდა ადამიანის ცოტა ბნელ მხარეებს, ხო? თან ინტელექტუალურად, უბრალოდ ტუპურად, კარგი ტუპი, ესე რომ ვთქვათ, ხო? და აქედან მოახდინა ფაქტიურად დაბალანსება სელენა ლილიტის. დაბალანსება, არ ვიცით ახლა ეს მან თვითონ როგორ მოახდინა, ესე გარედან გეუბნებით, ხო, რა გამოჩნდა. მაგრამ სელენა ტყუპი, მაგალითად, ნებისმიერი სხვა, ესე არ იქნებოდა, ხო, აქ ლილიტი აძლევს ამ სელენას გამოხატვის საშუალებას. აი ზუსტად დოსტოევსკი როგორიც იყო, ის ზუსტად მისმა ლილიტმა განაპირობა, ხო, მისი სელენა გამოავლენინა ლილიტის მიმართულებით. დრამატული აზრები, დრამატული კომუნიკაცია. აი ქვეცნობიერ დონეზე მან შეგვიძლია აი ძალიან ღრმა თეორია რო გითხრათ, თქვენ ხა დოსტოევსკის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება კარგად არ ჩანვარ, ანუ სანამ ზეგად მოვიდოდა აქ მოვაცარი. ვიდეოს ჩაწეროთ, რომ ის საერთოდ შეუძლებელი არის აქ დაჭდომა. ხო და წარმოიდგინეთ, აი რო ჩაუღრმავდეთ მსგავს ასპექტს, თეორია რო აგიხსნათ, როგორ შეიძლება ამ ასპექტმა იმუშაოს. შეიძლება აქ თავს იცავდა, ხატა სელენა ტყუპი რა არის? ყველა უყვარს, ყველასთან კომუნიკაციაში ძალიან სუბუქი არის, არის ძალიან ჰაეროვანი და არის კარგი კუთხით, ოღონდ ლიტკუპურად ჰაეროვანს არ ვამბობ, უფრო პოზიტიურად ჰაეროვანი.
და აინტერესებს ყველაფერი. ძალიან ცნობის მოყვარე არის ეს ადამიანი, ხო? ქვეცნობიერი მისი არის, რომ მე აი თავისუფლად შემძლია ლავირება ინფორმაციაში, კომუნიკაციაში. აი ხლა აქ გარკვეულწილად მორიელი იძლევა კარგ დაცვას, მაგალითად მეორად სარგებელს, რომ მე ცოტა ფრთხილად უნდა ვიყო ადამიანებთან, იმიტომ რომ შეიძლება სხვა ყველამ ესე არ იცის კარგად კომუნიკაცია. ესე შეიძლება არ იყვნენ სუბუქები, ესეთ კეთილები არ იყვნენ ურთიერთობაში, ხო? როგორც მე მესმის. და ფაქტობრივად აქ შეიძლება ჩაირთოს ლიტი მორიელი, როგორც თავდაცვა სერიოზული, რომ მე უნდა ვიყო ძალიან ყურადღებით, მე უნდა ვიყო ძალიან მობილიზებული, იმიტომ რომ ჩემი მაგალითად ჩემი გახსნილი კომუნიკაცია ვინმე ბოროტად არ გამოიყენოს. და რატომ? იმიტომ რომ ერთ პერიოდში იყო სადღაც სულში გამოცდილება ამისი, რომ მისმა აი ამ გახსნილობამ კომუნიკაციაში რაღაც მისმა სიტყვამ, მისმა საუბარმა რაღაც სერიოზულად ავნო მაგალითად ამ ადამიანს და ეხლა ფაქტიურად აი ზღუდეები შეიძლება აშენოს ენერგეტიკული ზღუდეები სხვა ადამიანებთან. ციემდორში აქ შეიძლება პირიქით გახსნილი აქვს ზუსტად ეს ზღუდეები ენერგეტიკულად და მე ხელოვნურად კეტავენ ამას, რომ მე რო ესე ურთიერთობ ვიღაცასთან იმათ ეს არ ესმით. და შესაბამისად ჩემი ღირებულებები, ჩემი მთავარი ხდიური ღირებულებები, რომ მთავარი ადამიანში ეს არის კომუნიკაცია, მთავარი სულში ეს არის ურთიერთობები, ეს არის პოზიტიური კონტაქტი, ამან მე უკვე საფრთხე მომიტანა. და მე აღარ ვიცი უკვე როგორ მოვიქცე, ხო? და აქ უკვე ხელოვნურად ვიწყებ ჩაკეტვას, ხო? ჩაკეტვას როგორ? ახლა მთავარი რა არის, რომ თქვათ, კარმო ასტროლოგიაში ეს ადამიანი რომელიღაც ინკარნაციაში იყო სიტყვის გამავრცელებელი, რაღაც მნიშვნელოვანი ინფორმაციის გამავრცელებელი, იქ მე სახს ასპექტებს ვთავთ ხოლმე, ხო? შეიძლება ერთ-ერთ ცხოვრებაში მაგალითად ამ სიტყვების გამო, აი უცებ მე ვაკეთებ რაღაცა მნიშვნელოვანს და ამის გამო დავისაჯე. ამის გამო რაღაც უბედურება მოხდა, ხო? ამ იმიტომ რომ ორიელი არის აქ და რაღაც რამა მოხდა. მე ძალიან ცუდა ჩამქოლეს მაგალითად მასებმა, დამსაჯეს ამისთვის სადღაც. და მე უკვე ჩავიკეტე, მივხვდი რომ ის რისიც მჯეროდა, სხვა შეიძლება არ ესმოდით. აი ხა ძალიან მარტივად გიყვებით, თქვათ თეორიებში უამრავ ჰიპნოთერაპიას ვიკვლევდი, მაგალითად რუკებით და აი სულ მსგავსი სურათი რომ ხვდებოდა, ეხლა მე რასაც გეუბნებით, ხო? შემდგომ შეიძლება განვითარდეს რა უკვე, რომ მე უკვე ხალხში ვიწყებ დაანახვას ცოტა ნეგატივის, როგორც თა დამცავი ჩემი ფაქტორის დამცავის, რომ ეს სულის წარმოდგენაში, ქვეცნობიერ წარმოდგენაში ხდება ესე. მე უნდა დავიცვა თავი არა სასურველი კომუნიკაციებისგან მაგალითად. ესე იგი, მე რა უნდა გავაკეთო? უნდა დავიწყო უკვე ჩაღრმავება ადამიანებში. გავარკვიო, ვინ არის, რომ მე ამ ყველაფერმა მე არ მავნოს. ესე იგი, აქ გავდივართ უკვე სარგებელზე. აქ გავდივართ ლიტის ძალიან დიდ მნიშვნელოვან ენერგიაზე, რომ ის მჭირდება. მე თუ ისე იგივე ქცევით ვიქნები სამყაროსთან გახსნილი, უკვე სხვა ინკარნაციებში, სხვა ადამიანებთან ესეთი გაგებული აღარ ვიქნები. სხვა შეიძლება ძალიან ბერმა ამ კომბინაციით, ბერმა ერთ ხუთ კაცთან კონტა, ზუსტად ამ ლილით სელენას კომბინაციით საუბარი და ზუსტად გავსი ინკარნაციები ნახეს ჰიპნოზზე. მნიშვნელოვანი ის არის, რომ მათ სულში იგივე ხდება ემოციურად, არა აქვს მნიშვნელობა ეს მართალი იყო თუ არ იყო მართალი ჩემთვის პირადად, ხო? მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ემოცია მათში ცხოვრობს. და შემდგომ იწყებენ რას, რომ მე უნდა ღრმად ცუდი ვიფიქრო ადამიანებზე, იმიტომ რომ მე თუ არ ვიფიქრებ ცუდს, მე დაცვა აღარ მექნება. და აი აქ ძალიან მნიშვნელოვანი გაკონტროლება, ხო? რატო ხდება ეს? ანუ საბოლოო ჯამში მიდივარ ცელენას დამუშავებაზე, რომ ის რა ღირებულებაც შემშიდევს, მე უნდა შევცვალო, ყველასთან ეს არის წარმოდის. ამის ის გვჭირდება შავმთვარის ენერგია აუცილებლად. შავმთვარი არის ის ენერგია, რომელიც გვეხმარება, მაგალითად, იმიტომ რომ ადრე ცუდი გამოცდილება მივიღეთ ზუსტად შავმთვარის ზონაში, ვის რა დაემართა? შავმთვარი გებულობთ, ვის რა შემთხვა? შავმთვარი გებულობთ ამას, ან მის ქვეცნობიერში პირადი ისტორია სადგან ვითარდა. ხო, შეიძლება არ ყოფილიყო ეს რაღაც ტრამვა, მაგრამ ყოფილიყო აი სული რომ ნენელა გადავიდა, მაგალითად, ხო, რაღაც სხვა პრობლემაში, ანუ მიეჩვია რაღაც ამ სელენას ენერგიას და როგორც კი აი მე ჩემი ისტორიით ესე სუეს თემა მიტრიალებ და ვერძი მორიელის ღერძი მაქვს
და აი ამ რაღაც დიდ ბრძოლაში, დიდ მეგობრულ რაღაც იდეალებისთვის ბრძოლაში ის სამყარო თითქოს დავკარგე და წავიდა მე მორიელური დარდიში ნაკანი, ხო? აი ეს რაღაც ლამაზი სამყაროს დაკარგვა, ხო? და მე მსგავსი კომბინაციები თვითონ დახე, ხო? აი ეს ესე არიან. აი ამ ორ ენერგიაში, ხო? პოზიტივი, ნეგატივი. პოზიტივის საკუთარ თავში სიძლიერე, მე უცებ ამის სხვებთან გატანა მუდმევად, მაგალითად საზღრებს რომ მე ჩემ ისტორიას ვიყო, საზღრებს რომ ვერიცავ, ხო? საზღრებს რა? ვერცი ძალიან ენერგიულია, ყველა შეუძლია ყველაფერი გაუკეთოს, არ იხლება არასოდეს და აქ რა უკეთ ადამიანებულად გაედინება ენერგია, ხო? ჩემ პირადი ისტორია, რო გითხრათ ესე დავინახე, ხა ძალიან მოკლედ რო გიყვებით და მან დავიჭირე ჩემი ელენა ლიტის ვერცი, რაზე მაქვს სამუშაო, ანუ ენერგიული რო არის, მას აღნიშნავს, რომ ეს ურთიერთობაში ცალმხრივად უნდა შევიდე, ხო, სიტყვაზე. უნდა იყოს რაღაცა ორმხრივი ენერგია გაცემა სამყაროსთან, ხო, ორმხრივი. იგივე მორიელის ღერძზე მაგალითად ცელენა რო ყავს ადამიანს და შავი თვარე სხვა კომბინაციაში, აი ერთი ადამიანი ვიცი, სასწორი, ცელენა მორიელი, ლიტი სასწორი. ეს ერთ-ერთი, მე ვფიქრობ, უფრო ცოტა ნეგატიური გამოვლენა ამ შემთხვევაში. და გამოვლინდა ესე რომ ადამიანმა ადრეც თვითლების წინ პარტნიორის თელი მატერიალური თემები ხელში ჩაიგდო და დადგა, აი შექმნა პარტნიორმა ფაქტიურად ეს ადამიანი სტანდარტული ეს არის кейსი არის ხოლმე ლიტისასწორის შემთხვევაში რომ მეუღლე არის მთავარი პერსონა და თვითონ არიან ხოლმე ამ მეუღლის ენერგიის დამჭერები. აქ მნიშვნელოვანი არის მე ამას როგორ გამოიყენებს ადამიანი, ხო? ერთი კი ჩავარდა ხელში ეს სიტუაცია, მაგრამ ამას მე როგორ ვიყენებ? აი ზუსტად ჩემნაირი ღერძით შეიძლება ადამიანი იყოს მაგალითად, რომელიც აბსოლუტურად გაუცხოებული ადამიანებთან არ შედის კომუნიკაციაში მაგალითად, ხო? მარტოა უბრალოდ. მსგავსი შეიძლება სელენა თხისქაზეც იყოს, ხო? სელენა თხისქა, ლილიტი მორიელი ციტყვაზე, რომ მე ჩემთვის ვარ ძლიერად მყარად, მაგრამ საერთოდ ან არ გავდივარ სხვის ენერგიებზე, ან საერთოდ სხვის ენერგიებს ვიყენებ. აი ეს ორ მერვე სახლილიცაც მსგავსი თემა აქვს. ანუ ან პასიურ ლილზე გავდივარ, თორსა საერთოდ არ ვეკარები სხვის ენერგიას და მარტო ჩემსაც ვაწარმოებ. ვერძი თხისქა ამ შემთხვევაში მსგავსი შეიძლება სელენას კუთხით ვიგულისხმოთ და ვიგულისხმოთ ნაწილობრივ ლომის ნაწილობრივ, იმიტომ რომ ეს ინდივიდუალიზმის ენერგია არის და მორიელი მე საერთოდ ხოებს არ ვეკარები, ხოების ენერგია არ მინდა. ხოებს არ დავაპატიჟინებ თავს, მაგალითად ხოებთან ვალში არ ვიქნები. მე უფრო ამ ვერსიაში ვსივარ. და მეორე კატეგორია არის ხოლმე რომ საერთოდ მარტო სხვების ენერგიაზე ვსივართ. სხვაში სელენა მორიელებსაც მსგავსი აქვთ ხოლმე, ძალიან კარგად მოსდით სხვების ენერგია, რომელსაც მე ლილიტის ზონაში დები. აი ეს ცოტა, აი როგორ კუთხით გეუბნებით, იცით რომ დაბალ დონეზე განვითარებ არ მოყვარს ამის თქმა, იმიტომ რომ ეს პერიოდო სულ გვაქვს ჩვენ, ხო, ხან იქით ვართ, ხან აქეთ ვართ. აი საწყისი განვითარება ამ ოპოზიციური ენერგიების შეიძლება ესე იყოს, რომ ადამიანი სელენას როგორც ლილიტს ისე ამუშავებს. აი ეს ამასაც შევატყვე, ესეც შევატყვე ძალიან ხშირად და მეორე ვარიანტი ადამიანი ლილიტს როგორც ხვის ელენას ისე ამუშავებდეს, ისე კონდეს უკვე განვითარება. სხვა შორის, ბევრ ადამიანს შევატყვე, ასე ცნობილი ხალხი ან წერლები ან ისე შემდეგ, ასე შემდეგ ეს ტენდენციები, რომ აი ლილიტი შეიძლება ესე დონეზე აიყვანოს ადამიანმა, გარედან ჩანდეს როგორც ელენა, თორე ისე კი რომ შიგნით თქვენ ცნობიერად მოაგვაროს შინაგანი დრამები, არა, აი როგორც ელენა ისე ამუშავოს. მაგალითად ისე რომ გითხრათ, ჰერმან ჰესე ერთ ჩემს ყველაზე საყვარელი მწერალი არის და ლილიტი მეტყოლი იყო და ფაქტიურად მთელი მისი მქონდა სერიოზული მერწყულური პრობლემები, ეს ნერვოზული ფონი, ეს ცენტრალური ნერვული სისტემა არის, ეს რაღაც ფოთვები ცოტა გასულები არიან ხოლმე, გართული ლიტი მერწყულები, გასულები როგორ აი სადღაც დაფრინავენ ხოლმე. მაგრამ ამ ადამიანში ყო ადრეს ქონდა საუბარი საკმაოდ დაბალანსებულად ეს ლიტი მერწყულის თემა, აი ყველა მისი ციგნი იყო თავისუფლების ძიება.
ეს იყო რაღაც საზღრობის ძიება, ის საზღრებს მიღმა. საბოლოო ჯამში რო უკვირდებოდი, უფრო კოსმოსის ძიება იყო. აი მანდ უკვე შეგვიძლია ვთქვა, რომ ეს დაბრუნება რო უნდა ადამიანს სხვა სხვა სამყაროში, თავისუფლების სამყაროში. გურამ ბეჩანაშვილი ჩვენი წერალი, სხვათაშორის ქართველი ბიტი მერწყული იყო და მისი სამოსელი პირველი ფაქტიურად თავიდან ბოლომდე თავისუფლების ჰიმნი არის, ხო? და აი ის თელი ხო შეიძლება ძალიან პატარა ვიყავი, რომ წავიკითხე მაშინ ესა არ მქონდა ეს დეჩემს მეგობარი იყო სხვათა შორის და ხშირად მოდიოდა ხოლმე ჩვენთან სტუმრად და აბსოლუტურ სხვანაირ ადამიანი იყო პირადად და ერთხელ ვეუბნებარა. რაღა ისა ჩემი რა ხორცაკი კითხიაო რაღაცა ძალიან ესე რბილად თბილად მეჭორავებიო და მაშინ სხვათა შორის რო ჩამივარდა ეს სამსელი პირველი ხელში ეჩემ მიყვებოდა ამ ციგზე ეს თავისუფლების ჰიმნია და ეჩემს ურანია აქტიური და რო ჩაუჯექი ამ ციგს თავიდან მივხვდი აი მეც ურანი მაქვს აქტიური და აი ზუსტად მივხვდი თითქოს რას გრძნობდა ეს ამ ციგნის ენერგეტიკა მოდით ესე რომ ვთქვა და თან მაგ პერიოდში ჰერმან ჰესეს კითხულობდი და აი ძალიან სერიოზული მსგავსება დავიჭირე ენერგეტიკო ფსიქოლოგიური ესე რომ ვთქვა ამ დროს თითქოს დაჩანშულს არ ეტყობოდა ახლა ესე ხასიათით ის ენერგია თითქოს რას ციგნებში ითო და მე რო ასტროლოგიის კვლევა დავიწყე აუცილებლად გადავხედე ყველა ადამიანის რუკებს ეს ყველა ერთი საუკეთესო საშუალება მეგობრებო თქვენთვისაც რო ისწავლოთ ასტროლოგია ვისაც იცნობთ, უბრალოდ ნახოთ მე როკა და დააკვირდეთ, ჩაუღრმავდეთ ამას, ხო? როგორი ადამიანი შეიძლება იყოს? შენ რომ იცნობდი, თურმე როგორი შეიძლება ქოცნობიერად ყოფილიყო, ხო? და მსგავსი იყო ეს ენერგია და ნუ მე რომ ნახე რომ შამთვარიც მეწყულში ყავ და აგურამის, ხო? მაქედან მივხვდი, აი ეს ქოცნობიერი ამძახილი თავისუფლების ძიებაში რო ვარ, თავისუფლება რო გვინდა ვიპოვოთ, მე არა ყოფილი მეწყულში ისოყვები. და მანდ უკვე რას ვაწყდებით, რომ იგივე თემა მეკობრება, როცა ლილიტის დამუშავების, ლილიტი გვეხმარება ჩვენ სერიოზულად სხვა განვითარებაში გადავიდეთ. ხო, ეს არის ის ძიება, იმ სამყაროს ძიება, რომელიც ელენას წარმოადგენს საბოლოო ჯამში და ეს არის ელენას დაკარგვისგან წარმოქმნილი ტკივილი, ეს არის ლილიტი, ან ელენას ინკარნაციაში წარმოქმნილი ქვეცნობიერი. ხა მე რაც ნახე ირადი გამოცდილებით თითქოს რაღაც დიდ უცხო სხვა სამყაროში სხვა პლანეტაზე საერთოდ სხვა პლანეტებს ნახულობდი რატომღაც დიდ ბრძოლაში რაღაც ძალიან ისეთ ცელნა ვერწული მეომარი ამაყი მეგობრების გარემოცვაში რაღაც ღირებულებების გარემოცვაში ვიცინოდით ისე ვკვდებოდით თან ეს სიცილი ცელნა ვერწების საფირმო არის და რო თითქოს უკვდი აი ქვეცნობიერში წავი და უკვე მორიელური დრამა რომ აი რატო დავკარგე ეს ყველაფერი ესეთი ლამაზი სამყარო ხო აი ეს არნიშნავს რომ იქ რაღაცა მოხდა იქ იყო ის რომ რაღაცა რო გიხარია რაღაცა რო გიყვარს ცელინასონა რაღაც იდეალები რო გვაქვს ქვეცნობიერში ავტომატურად რა მიდის და იმას ხოროთ მე ძალიან ბევრი ინკარნაცია იმ ენერგიას ეს ესოთერული ასტროლოგიიდან გიყვებით. ეს არის ყველაზე მთავარი, მეგობრებო, მე სულ რასაც ვაწყდები ჯგუფურ თერაპიებში, აი როგორც მივდივართ ნენელა, ხო, აი ეს ძალიან განსხვავდება ჩემთან, ვინც მოდის იმ კატეგორიისგან, ცოტა რთულ ვიდეოებსაც ვაკეთებ, არ ვაკეთებ პოპულისტურ ვიდეოებს, აუ ნახვები რო კონდეს და ის რო კონდეს მე ცოტა სხვა კატეგორიაზე მაქვს გათვლა, ვისაც მართლა პიროვნული განვითარება უნდა შეატყობდით ალბათ. იმასაც არ ვითხოვ ხოლმე, მავიწყდება, ეხლაც დამავიწყდა ვიდეოებზე ლაიქები. თუ სხვა შეიძლება ის რატომ მინდა, ის უმავიწყდება და ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს, იმიტომ რომ სულ ამბობენ, რომ აი ეხლა გიპოვეთ, რა, ხამდე სადიღ მიყავი, რატო ვერ გნახეთ, იმიტომ რომ უმეტესობა არ ალაიქებს მეგობრებო აი ამ ვიდეოებს, რომელიც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი ვიდეოები არის ბევრისთვის. ვიღაცამ შეიძლება უკვე თქვენ გაიარეთ ეს ეტაპი და აღარ არის ეს საინტერესო, ვიღაცები ეხლა მოდიან ხო ამ გზაზე და ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ ვიდეოების დალაიქება, იმიტომ რომ ხვები უფრო ხშირად ამოუგდებს ეს ვიდეოები და უფრო მათთვის აი ამ ერთ ოჯახში იქნება კიდე დამატებით ჩვენი თანამოაზრეები. ვისაც პიროვნული განვითარება ინტერესებს, ვისაც სულიერ განვითარება ინტერესებს, ამიტომ ძალიან გთხოვთ ხოლმე რომ არ გამოგჩეთ. ვინც
არხარდ გამოგვისაც არა გაქვთ არხი გამოწერილი გამოიწერეთ და მე მგონი მნიშვნელოვანია გააზიარეთ თუ ვიდეოები მოგწონთ და მნიშვნელოვანი არის ამ ვიდეოების სერიოზულად გავრცელება იმიტომ რომ მართლა სულ ესე მწერენ ხოლმე რომ ვაიმე აქ ამდენი წელი სად ვიყავით თურმე რამდენი წელი წერ ვიდეოებს 14 წელი არის ვიდეოები მაქვს სულ წერ ხოლმე პერიოდულად და ბერმა არის ჩემი დანაშაულიც არის მან იმიტომ რომ როგორც კი ვიწყებ ვიდეოს იმდენად სხვაგან ვარ რომ მე მაწყდება ხოლმე ეს თხოვნები თქვენთვის და წარმოიდგინეთ ახლა რომ დაუბრუნდეთ თემას აი ის ტენდენცია რასაც ვამბობთ ხო რომ ქვეცნობიერში რა მიდის რომელიც ეს არ ჩანს საერთოდ ან სიკვდილის შემდგომ ან სხვადასხვა ინკარნაციებში როგორც პროგრამა უკვე ისედევს ეს არის ფაქტორად დარდის ენერგია და შესაბამისად ამას რომ დავკარგავთ მე აღარ ვიცით როგორ ვიცხოვროთ სხვა რეალობაში სხვა განვითარებაში ანუ ჩვენ ისე ვეჯაჭვებით ცელენას ზონას რომ როგორც კი სხვა სიტუაციაში ხვდებით სხვა პლანეტაზე სხვა სამყაროში სხვა საზოგადოებაში ჩვენ აბსოლუტურად კარგავთ ღერც საერთოდ აღარ ვიცით როგორ უნდა ვიმოქმედოთ. აი ხო მე მაგალითად სელენა ვერძებთან რომ აქვს ურთიერთობა, აი ვლადიმერ ბენაიძეზე როცა ვლაპარაკობს, სელენა ვერძი არის და აი სახში ვარ თითქოს ესე მგონი, აი როგორც კეთილ გახსნილ ადამიანებს ნახულობ, გულიან ადამიანებს, არავიზე რო არეზარებათ, არაფრის გაკეთება სიტყვაზე, ხო? აი ესეთ ხალხს აი შვიდდები. იმიტომ რომ თითქოს ეს არის ჩემი ღრმა იდეალი, კარმული სროლოგია რო გადავდოთ და ქვეცნობიერზე ვილაპარაკოთ, ხო? აი გაჭირვებულების დახმარებას რო ვიძახით, მაგალითად სუსტების დახმარებას, ამიტომ შენ შეიძლება უარესად სუსტი იყო იმ მომენტში, მაგრამ რაღაც ხა ძალა გეძლევა, ხო? და ამიტომ გეუბნებით, რომ ეს არის იმდენად მნიშვნელოვანი, რომ სერიოზულად განვითარებაში სელენა გვიშლის ხელს, გადახტომა სხვა რეალობაში. აი მე გითხარით თქვენ, რომ აი სხვა პლანეტები ნახეს აი ფსიქოლოგიურ დონეზე ეს ეზოთერიკა რო საერთოდ გადავდოთ გვერდზე, ხო? ეს უკვე მიანიშნებს ადამიანს, რომ აი ეს ლავირება, ანუ თუნს გავსხირებულებებში არ არის ადამიანი. იქ უკვე მილიტის ენერგია სავლენს, იქ იბნევა. აი რაც დაეჟანადარქს დაემართა. ომში იყო ძლიერი, იყავდა თავისი ჯარი, რომელიც პატივს სცემდა, რომელიც ემორჩილებოდა, ჩამოვიდა სახლში ლიტი კირჩხიბი და აბსოლუტურად დაიკარგა. სრულად დაიკარგა, ფსიქიკაზეც დაარტყა, დააშინეს, შეაშინეს, ჩაოლებრივი შეშინებული რიტი კრჩხები აღმოჩნდებოდა. ამ დროს ამ ხელოს ელენა მორიელი ქალი იყო, ხო, სიტყვაზე. იმიტომ რომ როგორც კი იმ მისიიდან გამოვიდა, უკვე აღარ ცოდა, თქვათ, აქეთ რა გაეკეთებინა, ხო, აი ეს არის ფაქტორად ლილიტის ენერგია. ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანი არის უბრალოდ, რომ ლილიზე კი არ ვიმუშაოთ, სელენაზე ვიმუშაოთ, ლილიტი გვეხმარება, რომ სელენაზე ვიმუშაოთ, მაგალითად, და ავწიოთ ლილიტის ენერგია ცოტა მაღალ დონეზე. აი მაგალითად ლილიტი კრჩხების შემთხვევაში უნდა ისწავლოს მოაგვაროს ფსიქიკა, იმიტომ რომ როგორც წესი ფსიქიკაზე არ დგამთ ხოლმე, ეს შიშები აქვს შინაგანი, დაუცველობის განცდა, უნდობლობა ოჯახის მიმართ, ან პირიქით, როცა გინდა ოჯახი ყავდეს და არ არიან შენ გარშემო ისეთები, ხო? ზემოდულეში უნდა იპოვოს ადამიანმა საკუთარ თავში ძალები იზრუნოს თავის თავზე, შექმნას გარემო უსაფრთხო, ხო? შინაგანად ისწავლოს სელენა მორიელი და კეთების ხერცი, ბძოლის თქვათ, გამიმართულება ხანდახან ჩაანაცვლოს სამშობლოს სიყვარულში, მაგალითად ოჯახის პატივისცემასა და ოჯახის სიყვარულში სიტყვაზე ხა ფელფავრობაში ჩვენთან სული ეტიკერჩხებები არიან, ან ლიტი თხისრქები არიან, ხო? და ნუ გვეთყობა ფაქტიურად ახლა პრობლემები, საიდან როგორ მოდის, აღარ დავკონკრეტდები ახლა ამაზე, მაგრამ ის რისი ამბიციაც გვაქვს ხოლმე ზოგჯერ არ გამოგვდის და პირიქით ვაზიანებთ ეს დაბალ განვითარებას ვიძახით ხოლმე ამ შემთხვევაში თორე არის საშუალო განვითარება როცა ყველა მიტევს ყველა სამ პრობლემები მაქვს მაგრამ მაინც რისი ძერა იმას ვაკეთებ ოღონ ძალიან დიდი ტკივილის ფასად ეს არის უკვე დამუშავების გზას ესე ვეძახით ხოლმე შავი ფარის ზონაში კიდე უფრო ღრმად რო ჩავიდე სელენა ლიც აქვს ძალიან სასიკეთო ფუნქცია დაგვიცვას სელენასგან დაგვიცვას აი თლიანად თუ არ დავიკარგოთ გარემოში ხო იმ ჩვენ იდეალებში იმიტომ რომ სხვა სხვა იდეალები აქვს აბსოლუტურად განსხვავდებით ყველა სხვა სხვა სამყაროებიდან ვართ ჩამოსულები მოდით ესე ვთქვათ აბსოლუტურად სხვა სხვა სამყაროები გვაქვს და ძალიან ძნელი არის ის რისიც გჯერა
ის რისისაც რო დღესღაც თავი გაწირე, მაგალითად ეხლა გვერდზე ყავდეს ადამიანი, რომელსაც საერთოდ გაუგებარია რა ვინ ხარ, რა ხარ, აქ ზომები გაქვს, აღირებულები, საერთოდ გაუგებარია, ხო? ამიტომ იქ ირთვება უკვე ლიტის ენერგია. აი ეს მინდა რომ გითხრათ. როგორც კი თქვენი სელენა არის უსარგებლო და ვიღაცეებისგან ესეთი, აი წიხს როგ კრავენ, იქ ირთვება ლილიტი. ანუ ამას აქ სარგებლობის ენერგია რო ჩვენ დავაბალანსოთ სელენას ენერგია, ხო, დავაბალანსოთ ის გახსნილობა, რომელიც ოდესღაც რომელიღაც ინკარნაციებში გქონდა, რომელიღაც სამყაროებში გქონდა. მე მაგალითად სელენას სახლი დავიწყე ამის ქვეცნობიერად ჰიპნოზურად, სხვადასხვა მეთოდებით გქონდა ჰიპნოზური კვლევები. საერთოდ ეს არ იყო ნიციერი პლანი, ესე რომ ვთქვათ, ნიციერი სამყაროდან გაგებული. თითქოს რაღაც ცოტა უფრო სულის, უფრო ღრმა სტრუქტურაში ვიყავი, რომ გავაცნობიერე სელენას ენერგია, უფრო არამიწიერ არსებულ ასტრალურ სხეულს რო ვეძახით, თქვათ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თითქოს ჩემი ქვეცნობიერის ნაწილი, რომელიც ნახევრად იქით სამყაროშია, იქიდან უყურებს აბსოლუტურად სელენას ზონით აქაურობას და ლილიტი არის მე აქ როგორ იშლება ჩემ ეგოში ეს ყველაფერი. ჩემს უკვე პირად მეში, რომელიც საერთოდ არ აქვს სულიერ სამყაროს, ეს პირადი ეგო, ხო, ეს იქითა სამყაროში ეს საერთოდ გაუგებარია. ამიტომ ეს სელენა მუდმივად ესე აწვება, რომ ეს არის ის ღირებულება, ეს არის ეს პროგრამა, რომელიც უნდა შესრულდეს და მატერიალური სამყარო ამას ბოლომდე არ აძლევს საშუალებას, რომ ეს გამოვლინდეს. ამასაც აქვს თავისი მიზეზები, ხო, მეორადი დაცვა აქვია ამას, იმიტომ რომ ისევ იმას ვაწყდებით, რომ ეს არ არის სელენას ინკარნაციის სამყარო, დედამიწა. აქ ძალიან რთული არის სელენას ენერგიის გამოვლენა. სხვათაშორის ჩემი აზრით, იმიტომ რომ აქ არის ძალიან სერიოზული მატერიალური ენერგია, ეგოს ენერგია, სხეული ძლევა თვითონ ამ ეგოს ენერგიას, თვითგადარჩენის ინსტინქტს, ანუ ყიფი არის, ეს არის ძალიან მძიმე მატერია არის დედამიწა. მე რასაც ვიკვლევდი, ახლა იმას გიყვებით. და აქ უფრო ეგოს თემაზე უსაფრთხოება მუშაობს ძალიან ძლიერად. თავდაცვა, გადარჩენის ინსტინქტია, ესე რომ ვთქვათ რა, რომელიც სხეულს აქვს ძლიერად, რომელიც აი ამ სხეულებში, ხო არის აურების დონე, აი ამ მიწიერ სხეულში ყველაზე ძლიერად არის გამოვლენილი და შესაბამისად ძალიან გვიჭირს უკვე სულიერი ვიბრაციების შემოყვანა ჩვენ სულში. იმიტომ რომ ეს ძალიან ხელს გვიშლის. ფაშერის ესეც ნახე ჰიპნოზე, რომ როგორი რთულია მეთქი, თორმე ამ ლილიტის, აი ამ ენერგიას გადავაბიჯო, იმიტომ რომ ეს არის თავიდან ბოლომდე ეს გადარჩენის ინსტინქტი, ესე რომ ვთქვათ, აქ უკვე გამყიფებული, გამაგრებული, თორე თავიდან მაინც ჩაირთო ეს რომელიღაც სულიერ ინკარნაციაში, ქვეცნობიერში რა წავიდა. აი ქვეცნობიერში რაც წავიდა ენერგია სხვადასხვა ინკარნაციებში, ის ეგო, სხეული, შიშები, ყველაფერი ამის მიხედვით ყალიბდება. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მეორე გადადის უკვე დამუშავება ამ ლილიტის, ხო, იმ ქვეცნობიერში წასული ინი და იანი, ხო იცით, მინუს ენერგია, რომელიც აუცილებელი არის სინამდვილეში, დუალურ სამყაროში, აი მინუს ენერგიის დამუშავება იწყება მერე სხვადასხვა მიმართულებით. ეს არის ქვეცნობიერში როგორც პროგრამა, რომელიც ტრიალებს აუცილებლად და სხვათაშორის ხშირად ყოფილა, რომ აი რაც ჰიპნოზე უნახავთ, რომელიღაც ინკარნაციაში გადამხდილი, მსგავსი აუცილებლად მეორდება ხოლმე ამ ცხოვრებაში. აი ზუსტად სელენა ლილიტის ღერძზე პლანეტების ჩართულობით, რა თქმა უნდა, და თითქოს ეს არის ზუსტად კარმული, როდესაც ჩვენ ვეჯახებით იგივე ტრამვას და ისევ კიდევ ერთ შანსი გვეძლევა, რომ ეს გადავამუშაოთ. ეს არის დაუსრულებელი ემოცია, რომელიც უნდა ჩვენ გადავამუშაოთ. და ამისთვის ლილიტი ჩვენ ძალიან გვეხმარება, სიკეთეს გვიკეთებს, რომ ეს პროგრამა დევს და გვიზიდავს სიტუაციებს, რომ ეს გადავლახოთ, დავამუშაოთ და რაღაც თუნდაც თუნდაც დოსტოევსკის მაგალითად რო ქონდა ის, რომ საფრთხეზე ჩამოკიდეს და აი ქონდა ჩამოეგდოთ და მოეკლათ, რომ მოუვიდა წერილი შეწყალების, ამ მეათე სახში ყავდა მას შავმთვარე და ეს არის სახელმწიფო სტრუქტურები, ეს არის ფხისხა, მეათე სახლი მუშაობს, რომ მე საერთოდ ამოყირავებული მაქ, შეიძლება სისტემის სწორი გაგება, სახელმწიფო როგორ უნდა მუშაობდეს, სისტემა როგორ უნდა მუშაობდეს, ხო? ან
აი სამყაროში რა იერარქია არის? ამას არ ცნობენ. ამას ეს გამრუდება იცის ლილითმა მეგობრებო. აი თუნდაც ახლა ხელისუფლებაში მეთქი რომ ამბობთ ეს ივანიშვილს რო ყავს ლილითხისკა, კი ჩვენსაც ყავს ლილითხისკა. ლილითი მეათე სახლი ყავს მსგავსი პუტინს. ეს არის ზუსტად ვიცი რომ აქ არ შეიძლება ადამიანს სწორი წარმოდგენა ჰქონდეს მაინცამაინც იერარქიაზე, სახელმწიფო სტრუქტურაზე, ან ზოგადად აი ეს იერარქიული ცნება, ხო, რა სისტემა როგორ უნდა მუშაობდეს? შეიძლება ოჯახში იყოს ეს სისტემა, შეიძლება სამსახურში იყოს, შეიძლება საჯარო სფერო იყოს, შეიძლება პოლიტიკური სამყარო იყოს, ხო? და აი ეს შიდა დაპირისპირებები, რომელიც ამდენჯერ მამასთან ურთიერთობა არის, ეს აყრდენთან ურთიერთობის პრობლემა ხეცნობიერად. აი ეს მოდიოდა უკვე დოსტოევსკის შემთხვევაში, ის რომ მას სულ ებრძოდა ხელისუფლება და სიამბოლში შინაგანაც სულ აგრესია ჰქონდა მას აი იმ რაღაც საყრდენზე, ხო? და მოუვიდა გათავისუფლებაზე ზუსტად ჩამხრჩობის წინ. ეს სულთა აი ეს დრამა არის, რასაც მაგალითად აი სელენა ტყუპის თემა ხო, ეს მოუვიდა სორი წერილი რამაც გადაარჩინა სიტყვაზე. მაგდაგვარი ისტორია ექნებოდა მისულ საოცებად გამოცდილი, რომელიც შეიძლება უფრო ფატალურადაც დამთავრდა რომელიღაც ინკარნაციაში და აი ეს ემოცია უნდა ეცხოვრა აუცილებლად, უნდა დავასრულოთ ხოლმე ეს, რამდენჯერმე უნდა განმეორდეს და ამას აქვს ძალიან კარგი ფუნქცია, რომ ჩვენ შინაგანად ეს ემოციური რაღაც ჩაჭედილობა ენერგეტიკულ დონეზე მოვიშოროთ და დავამუშაოთ. ალბათ მიხვდით სისტემა, რასაც მუშაობს. ახლა მე მასე მუშაობ მეგობრებო ასტროფსიქოლოგიაში, უფრო ესე ცოტა ღრმა შრეებში ჩავდებ. ვიღაცები მომყვებიან, ვიღაცები ვერ მომყვებიან ამ სიღრმეზე. ვიღაცას ახლა არ ჭირდება და სხვა ჭირდება, მაგრამ ჩემი ძირითადი საქმიანობა არის აი ამ სიღრმეში ჩასვლა. გაცნობიერება ადამიანს რა ქვეცნობიერი პროგრამები აქვს, რომელზეც უნდა იმუშაოს მე თვითონ და ეს არის საბაზისო მთავარი ინფორმაცია, რომელიც არის სასტარტო და მე როგორ თვითონ დამიხედავს, ან მინიმუმ მაინც ეცოდინება სად არის სწორი, რა ენერგიაზე უნდა იმუშაოს, იმიტომ რომ ლიტი ზუსტად ის არის ჩვენ ბრმად მივდივართ სადღაც, ვიცით რომ უნდა მოვაკვაროთ, მაგრამ არ ვიცით როგორ, ხო? ის თან გვიცავს რაღაცეებისგან, თან შეგვიძლია დიდი ენერგიაც მივიღოთ მაგისგან, აღარ უნდა ვიცოდეთ სწორად გამოყენება. თორე შეიძლება მე ისე დავიმძიმოთ კარმა, ესე რომ ვთქვა, რომ მე სერიოზული დეგრადაციაც მიიღო სულმა, ხო? შეიძლება ლიტი ზონაში ხა ჩემი კვარი მეუბნებოდა რა, სელენა შილდოსანი არის და რა ვიცი, სული ლიტი შილდოსნები არიან საზღარგარეთა და ხარკე შლება რამე ო შემთხვევითა. სელენაზე ვარ კარგ ტიპს ამბობო. რა სულ იქ არიანო, მოვლელი აქვს და ყველაფერიო და მე არა ვარო ესე. ამინდაო ამ დროს, მაგრამ რაღაც არ გამოდის ესე. ხო და აი ზუსტად ეგ არის, რომ ლიტი ზანაში უფრო გვეხსნება გზები რომ დავამუშაოთ, ოღო და არ ვიცით ამას რამდენად სწორად გამოვიყენებ. და აი ეს არის ზუსტად მნიშვნელოვანი, რომ ლიტი გვეუბნება იმას, რომ მოდი სელენა დამუშავე, ხო? და აი აქ მეორე კუთხით შეგვიძლია ძალიან დიდი სიკეთეც მივიღოთ ამ ყველაფრისგან. თავარია ჩვენ როგორ უსმენთ საკუთარ თავს, სამყაროს მესიჯებს, სამყაროს კანონებს, ესე რომ ვთქვათ, ხო? და აი აქ როგორ ვართ ჰარმონიაში გარე სამყაროსთან და საკუთარ თავთან. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეხლა მე რომ ამდენს გელაპარაკები თქვენ არ ფიქრობთ რომ მე რაღაცები დამშოვებული მაქვს. მეც ესე ვიკვლევ, მეც ესე ხადახან წხვირს იმას ვიზამ ხოლმე, წავიმტრე რაღაცაზე, მე მგონია რომ აი ხა რაღაცა მოვაგვარე და ისევ იგივე წერტილში ვიღვიძებ, სადაც 20 წელს ვიყავ ხან ხოლმე ხანდახან, მე ისევ რაღაცა იძრება და ეს მუდმივი ცხოვრებისეული გამოცდილება. ერთი ვიცი ხოლმე რომ უფრო ვალებს ვისტუმრებ, ვიდრე არა ვაგროვებ კიდეც რაღაცებს, მაგრამ აი რაღაცებში ვისტუმრებ ეგზისტენციით. თუმცა ნიშნავენ არის მაინც უფრო სულიერი შეხედულებები სამყაროზე და არა მატერიალისტური, ანუ აი ამ ეგოს, ამ გადარჩენის ინსტინქტებს, ამ ინსტინქტებს ნაკლებად უნდა უყვეთ და რაღაცებში თუ არ გამოგვდის, რაღაცებში თუ განცდები გვაქვს, იმიტომ ზუსტად რო სულიერება არ ყოფნის, განვითარება სულიერი არ ყოფნის და ალბათ აი ზუსტად მაგისკენ უნდა წავიდეთ ხოლმე, ხო, რაღაცები შეიძლება ისე არ იყოს, როგორც ჩვენ გგონია მატერიალისტურად, მაგრამ აქ სულიერად უფრო ვითარდებოდეთ ვიდრე მატერიალისტურად, ხო? ამიტომ ამბობ, რომ აი ჩემი მაყურებლები უფრო მერაზ ხალხსაც გათვლა, რომელსაც არ არის მატერია პირველ ადგილას. აი ხა მატერია რას ნიშნავს? მენტალურად,
აი წარმოიდგინეთ, აი ყოფილა ესე, რომ აი მე ველაპარაკები რაღაც სულიერ, აი ვაფშე ფსიქიკაში რა ხდება. მოდი აბა ჩავხმავდეთ რა ტრავმა გაქვს, როგორ უნდა იმუშაო ამაზე და აი მაინც რამელის რა, ეს მოგვარდება? და ვეუბნები რომ აი ეს რომ მოგვარდეს, აი მოდი ფსიქოლოგიურად უნდა დაიწყო მუშაობა შენ თავზე და მოდი ჩავღრმავდეთ რომ შიგნით დაალაგო ყველაფერი და არა გარედან. მისმენს ზოგჯერ ადამიანი და აი ის მითხარით რა გამოვა თუ არა ეს საქმე. ისევ იქ ბრუნდება. აი რომ გამოვიდეს თქვენ რა შეგიძლიათ ამისთვის გააკეთოთ? არ ვიცი, ემინდა რომ ვიცოდე გამოვა თუ არ გამოვა და ისევ ბრუნდება უკან. აი ეს არის უკვე ფსიქოლოგიურად ფაქტიურად ხოლმე დიაგნოზი, რომ ადამიანს საერთოდ არ აქვს შინაგანი პასუხისგებლობა თავზე აღებული. შინაგანი პასუხისგებლობა თავზე ეს რა არის? სულიერი ენერგიის გაძლიერება. ეს არის რომ არა გარემოზე ვარ მე დამოკიდებული, არამედ შინაგანად ვარ. ეს შინაგანი ენერგია საიდანღაც უნდა მოვიტანო, ხო? და ეს ამ ენერგიის მოტანა შეიძლება მხოლოდ სულიერი მუშაობით საკუთარ თავზე, როცა დანა კარგი შეგიძლია გაიხო. როცა შეგიძლია ამ მატერიაში ის ნახო ის წერტილი, რომ შეიძლება მე ეს არ გამომივიდეს, მაგრამ ამისგან ძალიან ბევრი ამას ვისწავლი. ეს არის უკვე სულიერი მენტალობა. მატერიალური მენტალობა ეს არის რომ მე არაფერი არ შემიძლია, მითხარით, კი ან არა, გამოვა თუ არ გამოვა. თუ არ გამოვა მეტყვით, ხო? машин, ну, რა გზა არის სხვა, ხო? და მე ძალიან დავსერდიანდები და ვინანებ, რომ საერთოდ მითხარით ეს სიტყვაზე, ხო? ისე შენ დაგაბრალებ მე. ხო და ძალიან მიხარია ხოლმე, რომ ესეთ ხალხი ჩემთან არ მოდის, იმიტომ რომ აზრი არ აქვს უბრალოდ, თორე ის არა, რომ რაცა უბრალოდ მე ჩემ ფუნქციას ვერ ვხედავ ხოლმე ასეთ სიტუაციაში, იმიტომ რომ ჩემ ფუნქცია არის ადამიანმა საკუთარ თავზე აიღოს პასუხისგებლობა. როგორც მეც ვიღებ ხოლმე მაგალითად, იმ რა ხარ რეალურად ცვლილებების შანსი. დანარჩენი მაშინ მკითხავთან უნდა წავიდნენ. ჩაულებრივი ეს მკითხაობა არის, თუ მე არ ვიღებ ჩემ თავზე პასუხისგებლობას, თუ მე არ უღრმავდები ამ ყველაფერს და უბრალოდ ვისმენ და კიდე უფრო იმედი მაქვს იქნებ მითხრან როგორ იქნება ყველაფერი ჩემთან, ოღონ მე ხელი არ უნდა გავანძრიო, მე არაფერზე არ უნდა დავფიქრდე, არ უნდა განვითარდე და განვითარება სულიერი გზა არის ყოველთვის. განვითარება არის დანაკარგებიც, განვითარება არის სხვერპლის გაღებაც მაგალითად და ამ ყველაფერს მოაქვს მერე ის რაც ჩვენ გვინდა ნენელა, ხა ჩვენ რომ ამას სწავლობთ, ანუ სულიერად უფრო ვიზრდებით. და მატერიალური ხედვა, ეს არის უფრო მივიღო ყველაფერი, მაგრამ აფერი არ გავცე. ხო ხდებით. შეიძლება ძალიან სულიერი იყოს ადამიანი ვითომ თავში წარმოდგენაში, მაგრამ არაფრის გაცემა არ უნდოდეს, სხვერპლის გაღება არ უნდოდეს. აი რაღაც მე ძალიან მინდოდა და ის არ გამომივიდა სიტყვაზე, ხო? მე ვიწყებ მუშაობას, რატო არ გამომივიდა? მაგრამ ის იმას არნიშნავს, რომ მე თუ დარწმუნდე რომ არ გამომივიდა, მოარჩა სიცოცხლე აღარ მინდა, მე დეპრესიაში ჩავარდები და ამ შემთხვევაში გაშემდეგ. ეს უკვე მატერიალისტური მენტალობა არის. ეს არის უკვე ცნობიერება, რომელიც უფრო მიღებაზე არის ორიენტირებული და არაფერი არ უნდა რომ გასცეს ამ ყველაფრისთვის, ხო? და აი ასეთ ხალხთან მე ვერ მუშაობ, მაგალითად, როგორც ღიად ვამბობ ხოლმე სულ და ესეთები უფრო კითხავთან უნდა დადიოდნენ. უმეტესი კატეგორია პოპულისტური ასტროლოგიის, უფრო ეს კატეგორია არის, უფრო რომელსაც კითხაობა უნდა, უბრალოდ უნდა თავის შესახებ გაიგოს რა ელის, მაგრამ არა ის, რომ მოდი ჩემ თავზე ავიღო პასუხისგებლობა, განვითარდე, ვისწავლო დაკარგვა რაღაცის, ვისწავლო რაღაცები თუ არ გამოდის მივენდო სამყაროს, ხო? მოусმინო ჩემ თავს, რა თუ არ გამომდის, ად მაგ დაბლოკო ამ ყველაფრის. რა სიტუაციაში არიან ჩემი წინაპრები მაგალითად, რა გამოიარეს, რატომ აქვს მე ეს ენერგეტიკა? აი ეს არის ძალიან ბევრი კითხვა და ამ კითხვებზე ჩვენ პასუხი უნდა გვქონდეს. ერთ-ერთი მე გთავაზობთ ამ კუთხით პასუხებს. სხვა თავის კუთხით პასუხებს შემოგთავაზებთ. ეს არის განვითარება. მაგრამ მე თუ მინდა დავჭირდა უბრალოდ ნახო რომ ვიღაცა მითხრას პირდაპირ, მექნება ფული თუ არა. ხა ესეთ კატეგორია არ მიდის ჩემთან, მაგრამ მაინც. აი, უფრო ინტელექტი არის აქ მნიშვნელოვანი და ინტელექტი მოდის საიდან? სულიერი მზაობიდან. აი, რომ ამბობთ რა ის უჩქო ადამიანი, არ არსებობს უჩქო ადამიანი. ეს არის წინასწარვე უკვე დაბლოკვა შენი განვითარების, იმიტომ რომ არ მინდა. ეს სურვილი არის თავიდან ყველაფერი. მინდა განვითარდე, მინდა მოვაგვარო ჩემი პრობლემები, ან გავიგო მაინც რატო მაქვს, მაშინ მივდივარ აბსოლუტურად სხვა მიმართულებით, ხო? და ეს არის უკვე სულიერი ვიბრაცია და არა მატერიალური. მატერიალური ვიბრაციაზე თუ ვზივართ, ნენელა ვკარგავთ ყველაფერს. ნენელა სუსტდებით, ნენელა უჭკუები ხდებით, ნენელა არაპრაქტიკულები ხდებით, უშავთ უამრავ შეცდომებს და ამავდროულად გაშემდეგ, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერს მიღება გვინდა და არა გაცე. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სხვათაშორის აი როცა მაქვს ხოლმე ხა ყოველდღე ყავს
ხალხი, რომთანაც გავდივარ რუკას და იმ სიამონებს ხოლმე როგორი, აი ფაქტიურად და განსაკუთრებით ახალგაზრდები რომ მოდიან ეს მიხარია, იმიტომ რომ ხა ფაქტიურად ერთი 15-20 წელი აქვს წინ ის რო შეცნობები ისე არ დაუშვან რომ მე უკან დახევის შანსი ნაკლები იყოს და ეს ჩემთვის ძალიან ძვირფასი არის ეს დრო რომელიც მათ შეუძლიათ გამოიყენონ თავის განვითარებისთვის და ნუ ფაქტიურად აი ეს ინფორმაციები თქვენს დაგეხმარებათ ნენელა აი დაბალანსდეთ სად ხართ ხო ეხლა და სად გინდათ რომ იყოთ ხო წარმატებას გისურვებთ მეგობრებო მე მგონი კარგი ვიდეო გამოგვივიდა. კი შევყევი ნენელა და მზეც უკვე გადმოდის აქეთ. მაგრამ მე მგონია რომ ის სათქმელი რაც მინდოდა ნაწილობრივი თქვა. ეცადეთ რომ კომენტარებით დაწეროთ თუ რამე დაგაინტერესებთ. მე ყოველთვის ვცდილობ ხოლმე რომ სულ გიპასუხოთ. ოღონდ ეს კითხვებიც უნდა იყოს, აი იცით როგორი, რომ აი მართლა დაფიქრდით რამდენად ეს კითხვა მნიშვნელოვანი არის იმისთვის რომ სხვებმაც რაღაც მნიშვნელოვანი გაიგონ, ხო? წარმატებებს გისურვებთ, აბა დროებით მაშინ.